ბევრ ფოთოს, ბევრ ჩვენ ქალახელს ჰქონდა სურვილი დახმარებოდა და ვასიმოს. თუმცა დღეს ამის საშუალება მოგცა ფონდმა ქველმოქმედი 2015. მისი დამფუძნებლები გახლავთ იამზე ბორგოტაზე, ჯული კილიფთარი, მონიკა როხაძე და ზაზა გონცაძე. აი დიდი მადლობა თითოეულ მათგანს, რომ არიან ჩვენს გვერდით. ნამდვილად დიდი მადლობა თითოეულ მათგანს, დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს აი ამ კეთილი საქმისთვის. გაცხობთ, ვინ რამდენი გაიგო იმისთვის, რომ ვასიკო დადგეს ფერზე. აი აქ ჩვენ გვაქვს 5 ჯერჯერობითი გამჭვირვალეა და ცარიელი. ცოტა ხანში კონკურ კონცერტის დამთავრებამდე ის აუცილებლად იქნება უკვე. ჯერა ამის ლევან საკმაოდ სავსე. ასე რომ აპლოდისმენტი. ეპოქალია 50 ვარი. მასხოვნებელი შენ მათი. სამცხმეტლად მიგიჩნიეს. შეგიფხრეს თვისი დამხსნელი. საბერი მოგახვიესო, მაგრა შეგიტრეს ხელები. აი რა კარგი საჭირო, რავად მიგიჩნიეს. ვიდება მოწმინებას შესა, უფალო იესო. ფოთის ფოლკლორის ცენტრის თოჯინების სახალხო თეატრი, ხელმძღვანელი ნალიტა ამირანაშვილი, 120 ლარი. ფოთის მუნიციპალიტეტის მერია 200 ლარი. მადლობთ. ფოთის მუნიციპალიტეტის საკრებულო 250 ლარი. დიდი მადლობა და ჯანდაცვის სამსახური 500 ლარი. მადლობა თითოეულ თქვენთანაც. ფოლკლორის ცენტრს, ქალბატონი მაია ნიკარაძეს, ქალბატონ შორენა სათანიას.